იმერეთის რეგიონში, ქუთაისის, ზესტაფონის, სამტრედიის, ვანის, ბაღდათისა და ტყიბულის მუნიციპალიტეტებში აზიური ფაროსანა საწინააღმდეგო წამლობა მიმდინარეობს. სოფლებში, სადაც მწერის მოსაზიდი ფერომონები მოიზიდე და გაანადგურეს ადგურებია დამონტაჟებული, წამლობა ცივი შესხურების მეთოდით მიმდინარეობს, რაც სესის განმარტებით ფერომონზე მოზიდულ მავნებელს სრულად ანადგურებს. ფაროსანასთან ბრძოლის საკოორდინაციო შტაბში აცხადებენ, რომ ცივი შესხურების პარალელურად იწყება თერმული ნისლით წამლობის შემდეგი ეტაპი, რომელიც მავნებლის მოზამთრე ფაზის დაწყებამდე გაგრძელდება. თუ კი ასე გაგრძელდება, ალბათ ფაროსანს აღარ გვეყოლება. Ну, вроде дю უნდა ყოლა, ამერიკას დღესაც ებჯუშა, ლაბარაგობენ, მაგრამ ჩვენ ალბათ მე მაგალითად ჩემ სახში მოაჯერში ვთავ ხამის სამპოჩკას და კეზელზე აფრინდებიან და კლავ იმას აღარ უშვებს. ალბათ 1-5000 მაინც მეყოლა, მეჭი თუ არა მოკლო. შენცირებული არის, თუმცა სამწუხაროდ ვერ ვიტყვი რომ გადაშენდან რამე, მაგას ვერ ვატყობ ვერანაირად, თუმცა შენცირებული არის ის რაოდენობა, არ არის ყოველ შემთხვევისათვის რაც იყო. დღეს კონდა რამოდენიმე შეხვედრა სხვადასხვა მუნიციპალიტეტებში, ეს არის იმერეთის რეგიონი, ძირითადად ჩვენ დავეცკათ ტყიბულიდან, ბაღდათში ვიყავით, ვიყავით ქუთაისში, ჩვენ ნახეთ თუ როგორ იყო დაგიდებული ფერომონები. ძალიან მნიშვნელოვანია რომ ეხლა ამ ეტაპისთვის ფერომონი იზიდავს უამრავ რაოდენობა მავნებელს, რომელთაც მერე ცივი შესხურები ჩვენ ანადგურებს.